გიორგი ლაღიძის პარტია მომავალი საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას გეგმავს. დღეს პარტიის ლიდერმა პარტიის სლოგანით წარადგინა ერთად ავაშენოთ საქართველოს სუფთა ხელებით. პარტიის ლიდერმა წინაასაარჩევნო პროგრამაზეც ისაუბრა, რომელიც ძირითადად ბიზნესის განვითარებას, დასაქმების პრობლემების მოგვარებას, საკუთრების დაცვას, მთისა და სოფლის კანონის შემოღებაზე და საზოგადოებრივი ტრანსპორტის ტარიფების დაწევას მოიცავს. გიორგი ლაღიძე ცნობილი ხდება, რომ ამ არჩევნებში გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატიც იქნება. უკვე ცნობილი არის, რომ პარტიამ ცესკოში რეგისტრირების მიზნით განაცხადი შეიტანა. ამის რეალიზაცია საერთო ჯამში რაც შეეხება გარდაბნში, ჩვენ მივალთ ყველა მოქალაქესთან, ყველა ადამიანთან, მათთან მივიტანთ ჩვენს პროგრამას და ჩვენ მათ პირდებით იმას, რომ სუფთა გულით რეალურად დაუდგებით ამ ადამიანებს გვერდით და ვიბრძოლებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რათა ჩვენმა თაობამ და ჩვენმა ქვეყანამ იცხოვროს უკეთეს საქართველოში.